እግዚአብሔር አስቦት አስቦ ባሮን አርሸውት ብያ የሎጊ ፖዚሽን ውስጥ ካወርጆስ ይባስ ነው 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 ቸሪስ ዋር ወይ ቸሪስ አብረዘውት ፈስ ስክሪፕቸር ወርቶ ለርት ይቆሩ ከሳ ቲንዳት ይቆሩ ማርታን ሴቆን ዋስቆን ቢሽ ዋስሮ ከዛ ቸትዊስ ኢሳዳሚያኒ ሮበሪት ማርታ ሳካቶ ሳፈሊካ ስኮርቺዳ ዳንኤል ማፋ ዲንሶ ታፒ ነርዘ ხუშინ რაც ეკრანზე გავიდა მე იმას გავიმო აი აგა ლევანი აუჩანეშვილი მსოფლიოში ერთ-ერთი დიდი ვაჟრაკარი ცნა გენოდიზე ამ სიტყვებს არ მიყოდი მე რო ამას ჭეშმარიტება დავწვრილი აი გენოდი არის კაცი რომლის სახითაც საქართველოს კინემატოგრაფმა და არა მარტო ქართულმა კინემატოგრაფმა როიცოდეთ სამთყოფილი საფჯაკავშირის კინემატოგრაფმა დაკარგა ძალიან კარგი კარგი კომედიური ჟანრის სახე. არა, მე ვიტყვი ამას პატიოსთან, არა მარტო კომედიური, არამედ ტრაგიკომედიური. აი, ერთ-ერთ მინუსი გუჩის დედოფალში, ლევან მე განახლდა მე შენამდე. რობერმას აიღო ბათუმის საერთაშორისო პატრიოტთან ბორმოდო თურქები მაგარაიო ჩამოსული. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიზი აქვს. თამაშობს როლია აი კაცობას მიცავ. აი ამ ფილმში, ამ ფილმში. მე ვნახე ერთდროულად დიდი კომიკოსი და დიდი ტრაგიზმით სავსე ადამიანის სახე. ტრაგიკომედიური ჟანრის დიდებული ოსტატი. მე გენოდიზე ახლა ლაპარაკი ხოლმე რაღაცა ახალ კაცობაში კაცო დოლსაც უკრავს, ცეკავს. ღერი შენ დაუკარი, შენ კომენტარო დონი შენ იმღერე და შენ ძიცებ გამერდი როგორი საცეკვია. თან დაუკრა, თან იცეკო, თან იმღერო. და შენ სკეპტიკური ხალხი და მე აი იმ კუჩის დედოფალში ერთ მომენტში ცეკავს კინტავრო. ნუ ეჭირება მიშვილებს. ერთის და მეორე წახსენა. დიდებული მოწყობები კატორის. მე გეტყვით რომ აი ნუ ეჭირება, ნუ ცეთ მიშვილს და ამარო კინტავრო იცეკვა ჩემპიონში. კინტავრო ცეკვა. აი სანამ ნამდვილი კინტავრო. აი კალაკური კინტავრო იცეკვა კაცო. და მე მოხიბლული ვარ აკაზე ნიჩელ ნიჩემი ომარი სამაჟობს. ერთი მომენტი თავარი რომის შეფუნება ზეცაკება ფიურო ფოტორებას რომ. და გეტყვით კიდე ერთ რამეს რომ მისი დათი და წაი მისი დათი ცეკვები თქვა რომ მე ვაკეთებ თეატრს და გააკეთა კიდე არავის არაფერი არ წაართვა თვითონ ნახულობ პროდიუსერებს თვითონ ნახულობ იმპრესარებს და მთელი ძობლები მოატარა თავისთავად რამდენი შეერი მოცეკვავე შიმშიც გადაარჩა ფრენდს მეგობრებო parents and children of beautiful Georgia. Everybody knows that Georgia is a gift from God. Well, the Mrs. Sakatolo is saying Sakatari. Let everybody know that Mr. Galodi is Georgia's gift to us. Well, the Mrs. Galodi is Sakatari. What is Georgia? People ask me. Georgia is a beautiful family. It's a beautiful culture. But the culture has to be given. Mr. Gilo,